მშვიდობის რატომ დაშირდა მართლ გუნდს კონსტიტუციის განმარტება მთავრობა პრეზიდენტ სუჩივის დაარღვია თუ არა საუმეზურაბიშვილმა ქვეყნის მთავარი კანონი იმპიჩმენტი არ იქნება ქართული ოცნება სარჩელის მიზანს განმარტავს ოპოზიციის ნაწილი პროცესის ინტერპრეტაციას ცდილობს Kievi, Chernigovi, Desna, Odessa, Cherkevski, Mariupoli, Kharkovi, Gangashi, Signali, Ukrainis, Khalakhebshi, Dedakhalakhshi, Komendanti, Saati, Iseva, Mokmeda. Dapauzebuli dialogi ganakhda, bolo tsnobebi Lvovidan da chartva Odessidan. Ukrainis elchi Sakartveloshia, konsultatsiebi distantsiurat, Kievi arazustebs rodis gaagrdzelebs dolgovi movaleobis shesrulebas. Sagangebo briefingi da ganmarteba saelchoshi, ratom aris Tbilisshi, prezidentis mier gatsveuli elchi. 18 წერი მაყურებლის სამსახურში ლიდერის უცვლელი პოზიციიდან დობა უმთავრესი მონაპოვარი ტელეკომპანია იმედი იუბილარია. Საღამოშვიდობისა თქვენ უყურებთ ქრონიკას 8 საათზე ხათი აქვათაძე სანდა ლევან ჯავახიშვილთან ერთად. საკონსტიტუციო სასამართლო ქართული ოცნების სარჩელს ელის მედია პრეზიდენტის პასუხს. პარლამენტში წარდგენილი ყოველწლიური ანგარიშით სალომე ზურაბიშვილმა როგორც გაირკვა მართველ პარტიას კითხვების გარდა ეჭვებიც გაუჩინა. მთავრობას სურს დაზუსტდეს შესაბამება თუ არა საგარეო ასპარეზზე სალომე ზურაბიშვილის შეუთანხმებელი ქმედებები ქვეყნის მთავარ კანონთან. სოფო ბერიძის სიუჟეტი ნახოთ. Პირველად ისტორიაში საქართველოს მთავრობა ამბობს რომ საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში მიდის. მართველი გუნდის პოლიტიკური ხელმძღვანელობა უშვებს რომ თავარსარდალი ან უმაღლესი კანონის არსში ვერ ერკვევა ან კონსტიტუციის თავისებურად გადაწერას ცდილობს. ამიტომაც ქართულ ოცნებაში პოლიტიკური საბჭოს ფორმატში იმსჯელეს და გადაწყვიტეს რომ პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის დარღვევის დადასტურება უმაღლესი ინსტანციის სასამართლოსგან მოითხოვონ. თავად წერენ რომ თავარსარდლის მხრიდან კონსტიტუციის პატივისცემის ნაწილში უარყოფით ტენდენციას ხედავენ და წერენ იმასაც, რომ კონსტიტუციის გადაწერის შესაძლებლობას არავის მისცემენ. Ქართული ოცნების არგუმენტების ჩამონათვალი ვრცელია. Აქედან პირველი საგარეო პოლიტიკის წარმოების უფლება მოსილებას ეხება. Constituția este anexată საქართველოს პრეზიდენტს მხოლოდ თავრობის თანხმობის შემთხვევაში შეუძლია საერთაშორისო მოლაპარაკებების წარმოება და წარმომადგენლობითი უფლებამოსილებების განხორციელება. Ამ კონსტიტუციური დათქმის დარღვევით საქართველოს მთავრობის თანხმობის გარეშე საქართველოს პრეზიდენტმა, როგორც ეს მან გუშინდელს ხნომაზე თავად აღიარა, განხორციელა რამდენიმე ვიზიტი სხვადასხვა ქვეყანაში. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ აღნიშნული ვიზიტები პრეზიდენტმა მთავრობასთან ყოველგვარი წინასწარი კონსულტაციის გარეშე დაგეგმა და მთავრობას ვიზიტების შესახებ მხოლოდ ამის შემდეგ აცნობა, რაც ადასტურებს, რომ პრეზიდენტმა კონსტიტუცია წინასწარი განზრახვით დაარღვია. Ქართულმა ოცნებამ, როგორც თავად ვრცელ განცხადებაში წერს, პრეზიდენტის მოხსენებაში ოპოზიციური ნარატივი დაინახა. Მაშინ, როცა სალომე ზურაბიშვილი პუტინის რუსეთის მიერ უკრაინაში დაწყებული ომის ფონზე თავრობის პოლიტიკაზე საუბრობდა და მაშინაც, როცა ევროინტეგრაციის საკითხს კონკრეტული ინიციატივით შეეხო. Gushin ჩვენ ასევე მოვისმინეთ საქართველოს პრეზიდენტის რამდენიმე გაუგებარი განცხადება მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. Მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული იყო შემდეგი ფრაზა: ხელისუფლებას სწოდავს, როცა ვერ ბედავს გამოხატოს ის, რასაც ჩვენი ისტორია და ღირსება გვკარნახობს. Თუ პრეზიდენტი გულისხმობს იმას, რომ საქართველოს სანქციებს უნდა მიერთებოდა და ომში უნდა ჩართულიყო, კეთილი ინებოს თავად გამოიჩინოს გამბედაობა და ეს ღიად თქვას. Იმედი გვაქვს ის არ იმეორებს რადიკალური ოპოზიციის ტაქტიკას, რომელიც სანქციებსა და ომზე ღიად ვერ საუბრობს, თუმცა ყველა პროვოკაციით ცდილობს ხელისუფლებას სწორედ აქ კენუბიცგოს არანაკლებ გაუგებარი იყო პრეზიდენტის განცხადება ევროინტეგრაციის მინისტრად ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის დანიშნვის შესახებ. Გაუგებარია, როგორ ასაბუთებს პრეზიდენტი ევროინტეგრაციის მინისტრის პოსტზე ოპოზიციონერის დანიშნვის მიზანშეწონილობას, როცა გუშინ თავადვე აღნიშნა დიდი ხნის წინ ცნობილი ფაქტი, რომ ოპოზიცია დადის და სახელმწიფოს ძირს უთხრის. Ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ ქმედებები, რომელსაც თავად კონსტიტუციის წინააღმდეგ განიხილავენ, განსაკუთრებული საფრთხის შემცველია ახლა, მაშინ, როცა რუსეთმა უკრაინაში ომი წამოიწყო. Ამიტომ ეპისტოლარული ჟანრით საქართველოს პრეზიდენტს საქართველოს კონსტიტუციის ყურადღებით გაცნობას ურჩევენ. Კიდევ ერთხელ მოუწოდებთ საქართველოს პრეზიდენტს ყურადღებით გაეცნოს საქართველოს კონსტიტუციას და კარგად გაიაზროს საპარლამენტო რესპუბლიკის არსი, რომლის დამკვიდრებაში მას, როგორც საქართველოს პარლამენტის წევრს, 2017 წელს უშუალო მონაწილეობა აქვს მიღებული. ასეთ შემთხვევაში ის მომავალში მაინც იქნება დაზღვეული შეცდომებისა და გადაცდომებისგან და მისი სამომავლო ქმედებები და განცხადებები ამდენ კითხვას აღარ დატოვებს. Საქართველოს პრეზიდენტმა პირველ რიგში უნდა სცეს პატივი საქართველოს კონსტიტუციას და პრეზიდენტის კონსტიტუციურ პასუხისმგებლობასა და ვალდებულებებს. Prezidentis sahalze a moțulobitic zavnili șemde cartulie țnebis centralur opișii erta derti ganțhade bagaketta. Premier ministr ma Ivara Udarom, Salome Zurabishuli șec Tomași eșeqanili da imedi gamot kvarom, tavar sardaltan dakavșire bulikit hobi, male moix sneba. Sartus prezidenti, are șec Tomași eșeqanili,
მიმინდა ვარაუდი გამოვთქვა, რომ იგი აი ამ გაურკვევლობაში, გაუგებრობაში აღმოჩნდა. Აქვე მინდა იმედი გამოვთქვა, რომ ძალიან მალე ალბათ ყველაფერი გაირკვევა და ეს კითხვებიც მოიხსნება. Ფართო მასშტაბიანი ომი მიმდინარეობს უკრაინაში. Მე მიმაჩნდა და მთავრობას, მთავრობის წევრს მიაჩნდა და მიაჩნია დღესაც, რომ საქართველოს პრეზიდენტი მთავარ სარდალი უნდა ყოფილიყო და უნდა იყოს ქვეყანაში. Ეს ხო ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, არგუმენტი და მოტივაცია იმისა, რომ უარი გვეთქვა მის ვიზიტზე. Წერილს გაეცნო ყველა. ოპოზიცია ამბობს, რომ პრეზიდენტის კრიტიკით მართველი ძალა ცდილობს საკუთარი შეცდომები გადაფაროს. ნაწილს ახლა სალომე ზურაბიშვილთან უფრო მეტი კითხვა აქვს. Ვიტო რატო ვერ ახერხებს? Თუ ადვილია ქართულოს ნებასთან თანამშრომლობა და თუ ისინი აცნობიერებენ ვითარების სიმძიმეს. Თავისთავად ხო ხედავს რა ხდება და ეხა ადვილია პედესტალზე შემოდგომა და ქადაგებით და დამოზღვით. Ეს არის თავის მართლება. Imi sine aghde că rat prezident ma gushinga asajarova, rom helisupleba, arts tawad iho ushualo haze eurocapșirtan, da prezidența zublok audaromas konoda șesadzlebloba, cartoli halhis poziția, mietana, eurocul de dakala kepsi. Ce mi-a zis cartul lui Tsevi Tavari problema are sistrom masarșe uzlia, lap araki, aravistan, macioris. Საკუთარი მხარდაჭერით არჩეულ პრეზიდენტთანაც კი. Რატომ გადაწყვიტა მართულმა პარტიამ პროცესში საკონსტიტუციო სასამართლოს ჩართვა? Ეს ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა განმარტა. Სამწუხაროდ საჭირო გახდა, რომ კონსტიტუციით გათვალისწინებული უფლებამოსილებები და მისი გამიჯვნის შესახებ და კომპეტენციების შესახებ უნდა განმარტოს საკონსტიტუციო სასამართლომ, რადგან პრეზიდენტის მხრიდან თავისივე თქმით, თავისივე აღიარებით უხეშად დაირღვა საქართველოს კონსტიტუცია და ეს სამწუხაროდ ასევე იყო არამხოლოდ ერთ შემთხვევაში, რაზეც მან ისაუბრა, არამედ სხვა შემთხვევებშიც, რაზეც ასევე ჩვენ ვისაუბრეთ. Სახეზეა ყოველ შემთხვევაში ჩვენი ხედვით, რომ კონსტიტუცია დაირღვა. Დაშვება იმისი, რომ კონსტიტუციის დარღვევა ესე ადვილად შეიძლება და ამას არაფერი გაგრძელება არ უნდა მოყვეს, რასაკვირველია დამაზიანებელი იქნება ქვეყნისათვის. კონსტიტუციური წესრიგის დაცვა და სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის შესაბამისად და საქართველოს უზენაესი კანონის შესაბამისად მოქმედება ყველა უწყების პირდაპირი მოვალეობა. Როდესაც იკვეთება ნიშნები და ფაქტი დგება, რომ ეს არ ხორციელდება, ჩვენი ვალია, რომ ეს შევახსენოთ შესაბამის უწყებას. Пасухи президентис ган ар қопила. Ор дღეში უკვე მეორედ. Თავარ სარდალმა ჯერ კიდევ გუშინ დეპუტატების მოსმენის შემდეგ დასკვნითი სიტყვით სარგებლობაზე უარი თქვა. Და რეპორტაჟის ავტორი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. Სოფო, ქართული ოცნების ვრცელ განცხადებაში კიდევ არაერთი კრიტიკული პოზიცია იკითხება პრეზიდენტთან მიმართებით. Რა არის ის საკითხები, რომლებიც ხელისუფლების ამორშტოს შორის როგორც ჩანს გაურკვევლობის საბაბად იქცა? Levan, როცა მართველი პარტია ვარაუდობს, რომ პრეზიდენტი კონსტიტუციას სწორად არ ან ვერ კითხულობს, ასეთ შემთხვევაში მათი არგუმენტები ძირითადად ეფუძნება საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით კონსტიტუციით გაწერილ წესებს. ქართული ოცნების საკმაოდ ვრცელ განცხადებაში წერია ის, რომ საპარლამენტო რესპუბლიკის პრინციპების შესაბამისად საგარეო პოლიტიკის განხორციელებაში ჩართვა საქართველოს პრეზიდენტს მხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში და ისიც მთავრობის საგანგებო ახმობით შეუძლია. კონსტიტუციის დარღვევის მაგალითად ქართული ოცნების განცხადებაში მოყვანილი არის შემდეგი ფაქტიც, როგორც მართველი პარტიისგან ირკვევა, გასული წლის განმავლობაში ყო არაერთი შემთხვევა, როდესაც საქართველოს პრეზიდენტმა მთავრობას უარი უთხრა ელჩის ან დიპლომატიური წარმომადგენლის დანიშნვის თაობაზე. მას შემდეგ, რაც მედიასთან დააფიქსირა ამ საკითხზე საკუთარი პოზიცია პრემიერ-მინისტრმა, ირაკლი ღარიბაშვილმა სოციალურ ქსელშიც დაწერა ამ თემაზე, სადაც ვკითხულობთ, რომ ქვეყანაში კონსტიტუციური წესრიგი რიგის უზრუნველყოფა უზენაეს საჯარო ინტერესს წარმოადგენს, რაც თავის მხრივ ყველა კონსტიტუციური ორგანოსა და
Institutul მკაცრად განსაზღვრული უფლებამოსილების ფარგლებში ფუნქციონირებას გულისხმობს. Ამ საკითხში ნებისმიერი ტიპის თვითშემოქმედება უბრალოდ დაუშვებელია, წერს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Საომე ზურაბიშვილს, როგორც სიუჟეტშიც მოისმინეთ, ჯერ არ უპასუხია მართველი პარტიის ამ საკმაოდ კრიტიკული განცხადებისთვის. Ისაა სამაგერო ცოტა ხნის წინ ტელეკომპანია CNN-ის პირდაპირ ეთერში საუბრობდა რეგიონში მიმდინარე პრობლემების თაობაზე ძირითადად და თქვენ ახლა მოისმენთ პრეზიდენტის პასუხს. Ხვაზე, რომელიც დაკავშირებული არის ერთის მხრივ მსოფლიოს მხრიდან რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებზე და მეორეს მხრივ საქართველოს სურვილზე დაჩქარებით გახდეს ევროკავშირის წევრი. ჟურნალისტის კითხვა იყო, რა სტრატეგია აქვს საქართველოს ახლა პრეზიდენტის პასუხს მოისმენთ. Ეს თლაც სიმართლე არ არის, რომ არ უერთდებით სანქციებს, რადგან ჩვენ ვართ ბევრი საერთაშორისო სანქციის ნაწილი, ფინანსური და საბანკო სანქციების თვალსაზრისით და საქართველოს აქვს თავისი სანქცია, რაც იმ მდგომარეობს, რომ ჩვენ არ გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობები რუსეთთან. Ჩვენ არ გვყავს მოკავშირეები რუსეთთან და გვაქვს ორი ოკუპირებული ტერიტორია. Ჩვენ ევროპის უმეტესი სახელმწიფოებისგან განსხვავებულ მდგომარეობაში ვართ. Ჩვენ არ გვიცავს ნატოს მეხუთე მუხლი. Ჩვენ მართლაც ფრონტის ხაზზე ვართ. Ჩვენ ევროპელ პარტნიორებთან სოლიდარულნი ვართ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში, სადაც რეზოლუციები მიიღება. Ჩვენ ვართ თანასპონსორები, ამიტომ ვფიქრობ, რომ საქართველო იქა, სადაც უნდა იყოს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იყოფნა, სადაც უნდა ვიყოთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად და ასევე ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე ასოცირებულ ქვეყნებთან, უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად სიარული. ვფიქრობ, ახლა ახალი ვითარებაა დღეს ევროპაში, არა მხოლოდ სანქციებზე ერთიანობის თვალსაზრისით, არამედ ახალი აღქმებით, რომ რაღაც უნდა გაკეთდეს ამ ქვეყნების მიმართულებით, რომლებიც არიან სადღაც შუაში და ჯერ არ არიან ევროკავშირში. შესაძლოა იყოს იმის შეგრძნება, რომ ეს ხანგრძლივი და ძალიან ბიუროკრატიული პროცესია. შესაძლოა ჯერ კიდევ არ არის გადაწყვეტილება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ უნდა გავიაროთ რეფორმების გზით. შესაძლოა იყოს ახალი პოლიტიკური მიდგომა. Ეს პრეზიდენტმა CNN-ს უთხრა, ახლა ქართული მედია ველოდებით, რას ეტყვის სალომე ზურაბიშვილი ქართულ ოცნებას. დიდი მადლობა სოფო, ეს სოფო ბერიძე იყო. ოპოზიციამ იმ პრეზიდენტის დაცვა ითავა, რომელიც სწორედ მისგან იყო მუდმივი ბრალდებების ადრესატი და თავდასხმის სამიზნე. მართველი გუნდის გადაწყვეტილებას მისი ოპონენტები იმპიჩმენტის სურვილით ხსნიან და პროცესის ასე ინტერპრეტაციას ცდილობენ. ქართულ ოცნებას კი განმარტება უწევს კიდევ ერთხელ, რას ემსახურება პოლიცაბჭოს გადაწყვეტილება. მეგინ არსავიძის სიუჟეტი ნახოთ. Konstitucijastan შესაბამისობის დადგენა და არა იმპიჩმენტი, ასე განმარტავენ ქართულ ოცნებაში საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართვის მიზანს. Ამბობენ, რომ იმპიჩმენტის საკითხი დღის წესრიგში საერთოდ არ დგას და პოლიცსაბჭოს გადაწყვეტილებას პრევენციული ხასიათი აქვს, რათა ყველამ დაიცვას კონსტიტუცია. Იმპიჩმენტის საფუძველს გამოიყენებს თუ არა, ეს არის პარლამენტის კომპეტენცია, ეს არის ამის იურიდიული განმარტება. მისი კომპეტენცია რადგან არის, მისი დისკრეცია რადგან არის, ჩვენ ასეთ გადაწყვეტილებამდე მივდივართ, რომ ამ შემთხვევაში ამაზე არ ვიფიქრო. ჩვენი მიზანი ის კი არ არის, რომ ვიღაცა გადავაყენოთ, იმპიჩმენტი გამოუცხადოთ. ჩვენი მიზანია, რომ ამ ქვეყანაში ყველა პრეზიდენტთან დაწყებული რიგითი მოქალაქე დამთავრებული კარგად გაერკვეს თავის უფლებამოსილებებს. განმარტავენ იმასაც, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ვერ გახდება იმპიჩმენტის პროცედურის დაწყების საფუძველი. ამას იმით ხსნიან, რომ სასამართლო ვერაფერზე იმსჯელებს იმის მიღმა, რაზეც მას მიმართავენ. ანუ ამ შემთხვევაში მან მხოლოდ საკონსტიტუციო უფლებამოსილება უნდა განმარტოს. აქედან გამომდინარე, უსაფუძვლო აჟიოტაჟა დაფასებს მართველი გუნდი იმპიჩმენტთან დაკავშირებით ოპონენტების მიერ გაკეთებულ განცხადებებს. საკონსტიტუციო სასამართლო ვერ იმსჯელებს იმ საკითხის მიღმა, რა საკითხზეც არ იქნება მიმართული. Თუ კი მოხდება მიმართვა კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, ეს საკითხი დაექვემდებარება სამართლებრივ მსჯელობას და ეს არ იქნება იმპიჩმენტის პროცედურა. ეს არანაირად უკავშირდება იმპიჩმენტის პროცედურას. იმპიჩმენტის პროცედურა თავისი არსით გულისხმობს იმას, რომ საბოლოოდ ამას შეიძლება მოყვეს თანამდებობის პირის თანამდებობიდან გადაყენება, მისთვის უფლებამოსილების შეწყვეტა. Მაგრამ ჩვენ საუბრობთ მხოლოდ იმაზე, რომ კონსტიტუციის კონკრეტული ნორმების სწორი განმარტება მოხდეს. მიუხედავად არაერთი განმარტებისა, ოპოზიციის ნაწილი ისევ ფიქრობს, რომ ქართულ ოცნებას პრეზიდენტის იმპიჩმენტი სურს, მაგრამ რადგან ხმები არ ყოფნით, ახლა სალომე ზურაბიშვილის შესავიწროებლად სხვა გზებს ეძებენ. ეს არის მუხარა, მისი დაშინება, რომ დაიწყებენ იმპიჩმენტის პროცედურას და პირველი ნაბიჯი ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართვა, რამდენად კონსტიტუციური იყო მისი ქმედებები. Da, și unde oficialul a vrut să-i scăpe, nu-i nadan matar copnit. Mai bine, pe ce sunt da, asie, ma. Am davas
სასამართლოში თავრობის სასარგებლო დასრულების შემთხვევაში არ მოყვება პირდაპირ საიმპიჩმენტო პროცედურები, ანუ სრულიად ცალსახაა, რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა გაეკეთებინა, ესე იგი, მაქსიმალური დაწოლა პრეზიდენტზე. Martuali gundis gakvirebas isakitkhits itsvebs tu ratom ver moismines gushin prezidentiskan mis vizitebtan dakavshirebit konkretuli informatsia. Es gansakutrebit im fonze rotsa Zurabishvilis mier pirat shekhvedrebat tsodebuli vizitebis shejamebis mnishnolobaze prezidentis saparlamento mdivani biuros tsxdomaze saubrobda. Შეუსაბამობებიც არეა განცხადება საპარლამენტო მდივანი ამბობს რომ ის ვიზიტებთან დაკავშირებით უნდა ყოფილიყო საუბარი. Თურმე არ ყოფილა ესე. Მეორე მხრივ უნდა ცოდნოდა რეალურად თუნდაც ამ კერძო ვიზიტების შემდეგ რა იდეები ჩამოვიდა. Ამის თაობაზე საერთოდ არაფერი არ მოგვისმენია. Მე მაგალითად ყველაზე დიდი ინტერესით ქალბატონ პრეზიდენტის გამოსვლაში ველოდი სწორედ იმ ვიზიტების შეჯამებას, რომელიც მას ჰქონდა ევროპაში. ძალიან სამწუხაროა ჩემთვის, რომ გუშინ ამ ვიზიტების შესახებ ვერანაირი ანგარიში ჩვენ ვერ მოვისმენთ. Politsapchos gadaqvatilebis ganmartebisas dges bevjerit kva isits rom amosavali certili ara impeachmenti an damatebiti ukherkhulobis shekmna aramet qvela institutis mier konstitutsiis datsva. Megi pirdapir etershi khar prezidentis administratsias tu khonda tavis droze migheboli ganmarteba ratom mar miichnevda mtavroba viziteps misimkhridan mizan shetsonilad. Დღეს მართველი გუნდის წევრების მხრიდანაც არაერთხელ თქვა, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია ინფორმირებული იყო ვიზიტების მიზანშეუწონლობასთან დაკავშირებით. ჩვენი ინფორმაციით, მთავრობის ადმინისტრაციაში უსაფრთხოების კაბინეტთან შეხვედრა ჰქონდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროს ნათია სულავას და სწორედ მას განემარტა კონკრეტული გადაწყვეტილებების მიზეზები. ამ შეხვედრასთან დაკავშირებით დღეს გვინდოდა, რომ მისთვის რამდენიმე კითხვა დაგვესვა, თუმცა ნათია სულავა ქრონიკის შეტყობინებებს არ პასუხობს მას შემდეგ, რაც დაურეკეთ და კითხვის შინაარსი მოისმინა. Mina telefonii gagutișa. Apoi, ეს meginar să vizeiu. Ziua de săgeamă tu săgeți, როგორც მოვისმინეთ, საგარეო ასპარეზზე მოქმედება უკავშირდება ქართული ოცნება კონსტიტუციაზე დაყრდნობით ამბობს, რომ ამ პლანგზე პოლიტიკის განსაზღვრა მთავრობის ექსკლუზიური უფლებამოსილებაა, შესაბამისად უნებართოდ და შეუთანხმებლად მოქმედება მიუღებელია. Martuli partia ახსენებს თამაშის ახალ წესებს და კონსტიტუციის გადაწერის მცდელობას. Რეალურად რა წერია ქვეყნის მთავარ კანონში ამ კონტექსტში, სად იმიჯნება და როგორ ეს უფლებამოსილებები? Კითხვები დაუსვა კონსტიტუციონალისტებს თამარ შარიქაძემ და ის პირდაპირ ეთერში. Თამარ, როგორია პასუხები? Konstitucionalistები ამბობენ, რომ ამ მიმართულებაზე მსჯელობა ახლა ორი მიმართულებით უნდა წავიდეს. Ერთი ეს არის პოლიტიკური ნაწილი, მეორე კი ეს არის სამართლებრივი ნაწილი. Რაც შეეხება სამართლებრივ ნაწილს, კონსტიტუციონალისტები ფიქრობენ, რომ მაშინ, როდესაც სალომეს ზურაბიშვილი ვიზიტით იმყოფებოდა ევროპაში, ამ დროს ის ნამდვილად გასცა კონსტიტუციურ ჩარჩოებს, თუმცა ყურადღებას ამახვილებენ იმ ფაქტზე, რომ სალომე ზურაბიშვილს ოფიციალური განცხადება ევროპული ტრიბუნიდან არ გაუკეთებია და არც რაიმე კონკრეტული დოკუმენტისთვის, როგორც საქართველოს წარმომადგენელს ხელი არ მოუწერია. Რაც შეეხება ელჩების საკითხს, კონსტიტუციონალისტები ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილს, როგორც საქართველოს პრეზიდენტს, აქვს კონსტიტუციით მინიჭებული უფლება, რომ მართველი პარტიის მიერ წარმოდგენილ ელჩობის კანდიდატებს მხარი არ დაუჭიროს. Აქ არის ორი ნაწილი, ერთი ეს არის პოლიტიკური ნაწილი და მეორე ეს არის სამართლებრივი ნაწილი. პოლიტიკური თვალსაზრისით პრეზიდენტი სწორად მოქმედებდა. სამართლებრივად ის კონსტიტუციის მიმართულებები კონსტიტუციას არ შეესაბამებოდა ჩემი აზრით. Იმ შემთხვევაში თუ პრეზიდენტი რაიმე ტიპის გადაწყვეტილებას მიიღებდა ან რაიმე ტიპის დოკუმენტს ხელს მოაწერდა მთავრობის შეთანხმების გარეშე, ეს შეიძლება ამაზე გველაპარაკა. თუმცა ამ ვითარებაში, როდესაც ის შეხვდა უბრალოდ და სახელმწიფოს ევროკავშირის ლიდერებს, ფიქრობ, რომ პირიქით კონსტიტუციის 72-ე მოხსიცავდა, რომელიც საქართველოს ხელისუფლების ორგანოებს ავალდებულებს იზრუნონ ქვეყნის ინტეგრაციის ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით. Mașin rețetă cartul lui Osneba, la imazem Jelobs, istoria Constituția, sa cartul lui prezident, va am tema se hmoreba, sa hohot da, soeli sa aparatit, din el omgearia, smuat gile, sa cotar Facebook, urze, iraclic, obahidzi, sertertit, ignidan, chanatez, acrocneps, romelic, Constituția se heba, da, am bobs romahla, didie, ciu, acrom sa Constituția, sa samartlo, ihem zvanele, iraclic, obahidzi, ignidan, era sa cartul lui Constituție. Gheorghe Burgeana, zis, am post, hes cartul lui Osneba, și gamo hmoreba, mohorat, ionatami, șuli, am bobs rom, ahla sa hohot da,
გადამცველის აპარატი საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართ კიბერბულინგს ახორციელებს. Დარწმუნებული ვარ, საკონსტიტუციო სასამართლოს არადამოუკიდებელი მოსამართლეები კონსტიტუციას ისე განმარტავენ, როგორც მამას უნდა. Სახალხო დამცველის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა არის, რომ იბრძოლოს კიბერბულინგის წინააღმდეგ და კონკრეტული ნაბიჯები გადადგას იმისთვის, რომ კიბერბულინგის ფაქტებს არ ქონდეს ადგილი. Და როცა ამის ფონზე სახალხო დამცველის მოადგილე პირდაპირ არის დაკავებული კიბერბულინგით, თან საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეების მიმართ, ეს ფაქტი არათუ სამწუხარო და უხერხული, არამედ ძალიან მძიმე არის ზუსტად ადამიანების უფლებების დაცვის კუთხით და ვფიქრობ, რომ აი ამ მხრივ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური სარჩულით გაკეთებული განცხადება. Საბოლოოდ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო, ეს მას შემდეგ ახდება ცნობილი, რაც მართველი პარტია მთავრობა ოფიციალურად მიმართავს მას განაცხადის განხილვისა და კი საკონსტიტუციო სასამართლოს ერთი თვე აქვს. მადლობა, ეს თამარ შარიქაძე იყო. Volodymyr Zelenskis გადაწყვეტილებიდან ორი კვირის შემდეგ ირკვევა, რომ გაწვეული ელჩი ისევ საქართველოშია. Ამ განმარტებამ ქართული მხარისათვის ისედაც გაუგებარი გადაწყვეტილება უფრო მეტად გაურკვეველი გახადა. Ამ ეტაპზე კვლავ უცნობია, როდის გააგრძელებს იგორ დოლგოვი მოვალეობის შესრულებას. Ომის დროს დიპლომატიის თავისებურებანი კი საელჩოში განიმარტა. ნინო არგულიანის რეპორტაჟი. Ucrainis elchi Igor Dolgovi consultatsieps oficialur Kievtan Tbilisidan martavs detalebze ki saubari arts tavatsurs da arts droebit tsarmomadgenels Andrei Kasianovma saelchoshi dabarebul medias dges mkholodis utkhra rom omma diplomatiuri tsesebit shetsvala da konsultatsiebis formati sajaro arikneba. Ცნობილია, რომ 1 მარტს უკრაინის ელჩი გაწვეულ იქნა კონსულტაციებზე. ელჩის საქართველოში დაბრუნების შესახებ თავისი მოვალეობის შესასრულებლად ჩვენ დაუყოვნებლივ ვაცნობებთ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს. Თამდევ პირობებში კონსულტაციები შეიძლება ჩატარდეს სხვადასხვა ფორმატში. Როგორც იცით, უკრაინა სამი კვირა ომშია. ქვეყანაში საომარი მდგომარეობაა და უკრაინის ელჩო საქართველოში განაგრძობს მუშაობას ომის პირობებში. Ომის პირობებში დიპლომატია შორდება კლასიკურს. Ელჩის გაწვევით გამოწვეული დიპლომატიური გაუგებრობის დასრულებას პოლიტიკოსები უახლოეს დღეებში ელოდებიან. ოპოზიცია ამბობს, რომ ოკუპანტი ქვეყნის სურვილი, ორი ქვეყნის მეგობრობაში ბზარი გაჩნდეს, რეალობად არ უნდა იქცეს. Აუცილებელია ყველაფერი გაკეთდეს სახელმწიფოების დონეზე იმისთვის, რომ რუსეთმა არ შეძლოს ბზარების გაჩენა ჩვენს ურთიერთობაში, რამდენადაც ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ეს აწყობს, ეს არის რუსეთის ფედერაცია. საქართველოს ხელისუფლებამ სერიოზული სიგნალი მიიღო საერთაშორისო პარტნიორებისგან, მიიღო ხალხისგან და ის ათდენები, რაც ჰქონდა ჩვენ უკრაინასთან დაკავშირებული გულისხმობ მთავრობას, ეს ათდენები არ უნდა განმეორდეს. Კონსულტაციებისთვის გაწვეული ელჩის თბილისში ყოფნა დამატებით კითხვებს აჩენს მართველ პარტიაში. ქართული ოცნება დიპლომატიურ უცნაურობაზე მიუთითებს და ამბობს, რომ ასევე უცნაური იყო თავის დროზე უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილება, რომელშიც მკაფიოდ ჩანს ოპონენტების პოლიტიკური კვალი. Როგორც ჩემთვის ცნობილია, ამ მომენტისათვის ყოველ შემთხვევაში მას საქართველო არც დაუტოვებია და ძალიან უცნაურია. დანარჩენს ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით ბევრ კომენტარს არც გავაკეთებთ, იყო ალოგიკური, იყო კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის ხარდაჭერის ყველაზე ბილადრო თქვათ გაორგანიზებული ეს ყველაფერი და ამ პოლიტიკურ ჯგუფს, მათ შორის საქართველოს გარდა უკრაინაშიც აქვს სამთავრობო წრეებში რაღაც კავშირები, საქართველოში ისინი რადიკალურ ოპოზიციას, ჰიბრიდული ომის წარმოებლებს და ომის პარტიას წარმოადგენენ და უკრაინაში მათ იცით, რომ ყოფილი მაღალჩინოსნები ყავთ ხელისუფლების სხვადასხვა შტოებში. Ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრეთ და ყველასის ნათელი გახდა ყველაფერი. ჩვენთვის თავიდანვე გაუგებარი იყო უკრაინის ეს გადაწყვეტილება ელჩის გაწვევასთან დაკავშირებით და ჩვენ ამაზე არაერთხელ განვაცხადეთ და შესაბამისად ასევე გაუგებარი არის, რომ ის ინფორმაცია, რომ თურმე ელჩი ორი კვირის განმავლობაში საქართველოში იმყოფებოდა და არ ყოფილა წასული უკრაინაში. ამიტომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკრაინის ხელისუფლება ძალიან მალე გააკეთებს განცხადებას, რომ ელჩი ისევ ასე ვთქვათ, შეუდგება თავისი საქმიანობის და თავისი მოვალეობების შესრულებას. Volodymyr Zelenskym Igor Dolgovi საქართველოდან კონსულტაციებისთვის 1 მარტს გაიწვია და მიზეზად ომში მყოფმა პრეზიდენტმა ორი საკითხი დაასახელა: საქართველოს პოზიცია სანქციებთან და მოხალისეების გაგზავნასთან დაკავშირებით. Nino Arguliani ახლა პირდაპირ ეთერში. Nino, უკრაინელი დიპლომატის დაბრუნების გარდა კიდევ რა საკითხებს შეეხო საელჩოს წარმომადგენელი?
Levan Igor Dolgovze, sau Bramde, Mihai Gasianovi, Șeho, Ramdeni Mesak, Itstap, Irwell Likshiman, Madloba Gada Uhada, sau Mezura Bishul, sa Parlamentul Tribunidan, Kakete Buligans, HDB Bizgamoda, Seve Man, Vrtsladi Saubra, Ucraina și Mim Dinare Procese, Bze Andrei Gasianovi, Trevandel Sagangebo Briefing, Ze Ambobstrom, Ucraina, Mtelm Soplio Sucena, Romas, Bzola Șeudzliada, Ucraina, Mtelm Soplio Sucena, Ruseti sa agresiuli sahe, ruseti bomba, ușidobian, mokala kebsta, istulis roma, amistuis ruset ma pasuhi, auțile bladunda, agos, dresman, vegan marta, raștir deba amom și Ucraina, si sa ambopsom, auțile belia matuis, samhedro dahmare bada, seve sahairo, sivci șaketua, isevero gorcum, teli civile zebuli samharo, piruelic și tawa, Ucraina lebi, darts munebule biarianom, amom suahos period și Ucraina, auțile blad moi. Mădloba Nino Esminu Arguliani iho. Ruset Ucrainis tapa uzebuli dialogi ganahta, tumca siahle da detalebi arčan. Sadamienebi ki igupebian. Sucot ahnis cinda da storda Fox News-is operatoris karda tsualebal. Tolvuta raudenoba Ucrainashi ukve 3 milionam de gaizarda finansuli zarali ki dgheis mdgomareobit daakhloebit minimum 500 miliardi dolari ukve aris. Izrdeba dasavletis tsnehit sanktsiata akhal paketshi mukhtnen Rusetis premieri da Copilul președintei Dimitri Medvedev, Moscova, care Joe Biden s-a uțat să personalul își ezgudebe. Le-am pus reportaj. Omis meuțe dres Kievi i se va petrebe bishmam gaagwiza. Gamtenis asmtris raketebit saatschovrebeli masivi daibomba. Shenoba romelsats akhla kadrshi khedavt malevia gadagebuli mas shemdeg ratsis rusuli aviatsiit daibomba. Adgilobrivi telekompaniebi avtseleben tsnobas rom raketebi Belarusis mkhridan gaushes. Daghubulta da dashavebulta shesakheb informatsia jer kidev zustdeba, tumtsa am droistvis tsnobilia rom daiguba 4 adamiani. Kievsa da sva khalakebshi gangashi sxma mteli ghamis ganmalobashi ismoda. Rusuli armia iaraghisa da samkhedro teknikis gansalagebla da satsetskhle pozitsiebistvis samokhalako infrastrukturas iqenebs. Isev daibomba khalaki Kharkovi. Tsetskhli gaukhsnes Kharkovis tsentralur rayonebs. Sroli sxma ismoda khalakis kuchebshi. Mashveleba nagrevebshi ghamis ganmalobashi 7 adamianis tsxedars miaklies. Okupantebs tsetskhli arts mashin sheuqvidavt, rotsa mashvelebi gadarchenili adamianebis shvelas tsdilobdnen. Gmirobis meuce dghe kveqanashi ceshmarit tavisuflebas qoveltvis aks fasi. Danarcheni utsulelia Rusetis Federatsia ganagrdzobs brdzolas mkholod mshvidobian khalakebtan, madghamit raketebit anadgurebs. Chveni samkhedroebi qvela mimartulebit tavdajerebulad ibrdzvian Rusetis tsinaaghmdeg. Partnyorebi jer kidev mukrdzalebulad arian ganze gamdgari. Mokalaketa evakuația care grăzdeba saumari mokmedebebi sarialidan. Eskadrebi Poltavashi gadaghebuli saidanats mokalakebi Sumis mimartulebit gaqhavt. Amavi autobusebit Sumshi humanitarulit virti sheaqt. Ucrainis prezidentma Volodymyr Zelensky ki kheli moatsera brzanebas romelits rusettan tanamshomlobis braldebit piris sisxlis samartlebrui pasuxisgveblobas situatsinebs. Sasheliki 15 tslamde patimroba. Paralelurat Zelensky mradas tsarudgina gano proekti Ukrainashi saumari mdgomareobis 30 dghit gakhangzlivebis shesakheb. Gasagebia rom Ukraina ar aris NATO-s tsevri, es gvesmis chven adekvatori khalkhi vart. Tslebis ganmalobashi gvesmoda ghiekaris shesakheb, magram akhla isits gavigeet rom ik ver shevdivart da es unda vaghiarot. Moharuli varom, chveni khalkhi iqebs amis gagebas da chveni da chveni partnyorebis imedi aqt, romlebits gvekhmarebian. Iaraghisis raudenoba, romelsats chven viqebt, rogorc tsesi shemotanidan 20 saatshi ikharjeba. Kievshi ki ortghiandi komendati saati zalashi dghes saghamos 8 saatidan sheva. Kievis kuchebshi gadaadgileba sheizghudeba tu khalakshi gangashi sxma ar gaisma. Am drosats mozraoba mkholod tavshesapris mimartulebit ikneba dasashvebi. Paralelurat Kievis meri mamakatseps khalakis datsvisken mouzodebs. Rusetshi federalur arxebze ki rogorc chans antiputinuri ganzqoba piks aghzebs. NTV sainformatsio gamosheba sevodnia samqvanma Lilia Gildeevam telekompaniya NTV datova. Is sazghvargaret tsavida da samsakhulidan gatavisuflebis shesakheb ganzqadeba ikidan gamoagzavna. Rogorc komentarshi ganmartavs eshinoda rom samsakhulidan ar gaushebdnen.
Российский премьер подчеркнул, надо усилить сотрудничество в рамках союзного государства, а на совещании... Имазрат Гушин, русский самтавар, пропагандисту Лархзе Мухтал, Батверовин, Зармоидгенда. Са информацию Гамоше Басромелиц, Джергидева, Тасхрас, Самоцдарвац, Лидан. Кремль самтавар и пропагандист Рупория, Аратум Сгавси протести, Хели Супнабисац и Нагдего критикацки Аргахмияне Була. Кали Ромелиц Путин сдау переспирда, да русский президент из Гавлен из Квеш Попиархидан. Халх Сутхаром, Раса Цетерши Ушебен, пропаганда Ада, Арунда Дауджерон, Марина Овсиан. Ама вярхзе момушаве са информацио гамушуебис редактори. Медиаши врцелдебац новаром, ღია პროტესტი შემდეგ ის ოსტანკინოს დაცვის განყოფილებაში დააკავეს. Სწორედ ამ შენობიდან მაუწყებლობს პირველი არხი. Პოლიციის მოსვლის შემდეგ მისი კვალი დაიგარგა. ადვოკატები მთელი დღის განმავლობაში ვერ პოულობდნენ მის კვალს, თუმცა ვიდრე ოვსიანიკოვა ვრემია სტუდიაში პლაკატს გაშლი და მანამდე ამ ვიდეო მიმართვის შეაწერა მოასწრო. То, что сейчас происходит на Украине. Исрац ахла Украинаში ხდება დანაშაულია. Რუსეთი კი აგრესორი ქვეყანაა. Ეს აგრესია კი მხოლოდ ერთი კაცის ინდისია. Ეს ადამიანი ვლადიმირ პუტინია. Мамаჩემი უკრაინელია, დედა კი რუსი. ისინი მტრები არასდროს ყოფილან. Რუსეთმა დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოს ეს აგრესია. Სამწუხაროდ ბოლო წლები მე პირველ არხზე მუშაობდი და დაკავებული ვიყავი კრემლის პროპაგანდით და ამის გამო მე ახლა ძალიან მრცხვენია. Марина Овсианикова, რომელიც წარმოშობით უკრაინელია და მამის გვარი ტკაჩუკია, ვოლოდიმირ ზელენსკის მადლობაც დაიმსახურა. Мадлоба Путинმა ალბათ ვრემიას წამყვას თავის ფავორიტ ეკატერინა ანდრეევასაც გადაუხადა, რომელმაც ეთერში პროტესტი არ შეიმჩნია, გამოშვების დასრულების შემდეგ კი ინსტაგრამზე თავის გამომწერებს ეს ემოცია გაუზიარა. Я вам говорила, стой как скала. Рад саронда мухтес колдесавит дадеки, сайдан макус асети гамзлеоба, мис мчирдебоде дгес йогидан. Нам я понадобилась. Из йоги. Я вам почху агуертеба, Леван, рогорц вицит мимдинаре, вчер кидева Овсианикова, сасамархло процесси, рабрали обс мастардген. Дех сасамархло процесси, ам цутепшит мимдинаре обс, мосамархлес, сам дуэсвис гадац котилеба, арга маудания, мас брали едеба, ара санкцирებული саджару гонизиебис организебаши, рац администрациули цесит джаним деба, 30000 рубламде, итвалиснеб сазогадоебиствис, сасаргебло шромас, ан 10 дхемде патимробас. Им шемтхуаши ту мас русули шаэрагебули залебис шесахэб, цру информациис гавцелебис бралдебас царудгенен, Ат-цламде патимброба цемукреба. Адвокатан ертат цотахнис цин гавцелда медиаши Марина Овсианиковас фото, тумца дгис ганмолобаши врцелдебода цноба, ром ас шемдег рац ис самарталдамцолема цаиқванес квали дайкарга. Гушин сагамосве, мас шемдег рац журналистис фактобриват гмирулис акциели етерши миллионобит мақуребелма наха, Останкинос шенобастан шеигрибнен миси мхардамчереби, колегеби, маграм телецентрис дацвам исени шенобис фойеши ар шеуша. Нахот дгис ра гадацқотелебас гамоидан сасамартло. Მაგობლევანეს ლევან ფუჩხოელო. Оккупантების კიდევ ერთი სამიზნე შავი ზღვისპირა ქალაქი ოდესაა, თუმცა ამ დრომდე აგრესორს ქალაქის მიმართულებით რაიმე სერიოზული ქმედება არ განხორციელებია. Ჯერჯერობით საოკუპაციო ძალები ხერსონთან ახლოს და ოდესის მიმართულებისკენ მდებარე მიკოლაევს უტევენ. ისთვის აფეთქებების ხმა მშვიდობიან მოსახლეობას არ აქვს გათბობა წყალი და ელექტროენერგია. Მტერი ქალაქის ალყაში მოქცევას ცდილობს. ამ ფონზე და ამ პირობებში მუშაობს იმედის გადამღები ჯგუფი, რომელიც მოვლენების ეპიცენტრშია. რუსა შელიაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. Რუსა, რა მდგომარეობა ახლა ქალაქში და როგორც ვიცით, მიკოლაევის სამხედრო საოლქო ადმინისტრაციის მაღალჩინოსანსაც გაესაუბრე, რას ამბობს ის? Საღამშვიდობის ლევან, სულ ცოტა ხნის წინ მიკოლაევის ოლქის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ვიტალი კიმმა გავრცელა ინფორმაცია, რომ ყირიმიდან აფრინდა რამდენიმე მოიერი შეთვითფრინავი, თუმცა მათი მიმართულება გაურკვეველია. ჩვენ ვიმყოფებით დიახ მიკოლაევში, რომელიც სწორად აღნიშნე, რომ არის ერთგვარი ბარიერი ოდესის მიმართულების გზაზე. დღეს ქალაქი მიკოლაევი კარგად რომ წარმოვიდგინოთ თუ რა მდგომარეობაშია, მის ყველა შემოგარენში, გარეუბნებში მიმდინარეობს საკმაოდ ინტენსიური დაპირისპირება რუს საოკუპაციო ძალებსა და უკრაინელ სამხედროებს შორის. დარჩენილია მხოლოდ ერთადერთი გასასვლელი ქალაქიდან და ეს არის ოდესის მიმართულება. სწორედ იმიტომ არის ასე მნიშვნელოვანი და ითვლება ფრონტის წინა ხაზად ქალაქი მიკოლაევი, რომ არ მოხდეს ქალაქში შემოსვლა რუსი სამხედროების და შემდეგ უკვე გზის გაგრძელება ხმელეთიდან ოდესის მიმართულებით. დღეს ჩვენ დიახ ვესაუბრეთ მიკოლაევის სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პირველ მოადგილეს, რომელსაც ბუნებრივია ვკითხეთ, თუ რა მდგომარეობა ქალაქის ცენტრიდან 12 კილომეტრში გარეუბნებში, სადაც ინტენსიური დაპირისპირება მიმდინარეობს. მან გვითხრა, რომ ქალაქის მისადგომებთან ბევრად მეტი მსხვერპლია მშვიდობიან მოსახლეობაში, ვიდრე უკრაინელ სამხედრო ძალებში.
Kalakis shemogarenshi rusul blokpostebze vitareba itsvleba. Akhla kalak Mikolaevshi chven ukve gvesmis apetkebebis intensivuri khma. Dghes Ukrainis samkhedroebma rus okupantebs kalakis gareubnebidan ukan daakhevines. Vitareba uketesia vidre gushin, magram es ar gamoritskhavs kalakis dabombvis shesadzleblobas. Chven akhlas gvesmis dabombvis khmebi. Me akhla quradghebas gavamakhvileb imaze rom mshvidobiani mokalakhebi upro rtul vitarebashi arian vidre samkhedroebi. Mshvidobian mokalakhebshi upro meti mskhverblia. Okupantebi mshvidobian მოქალაქეებს ეომებიან, რასაც ჩვენ ამ დღეებში ვადევნებთ თვალს. ჩვენ მომავალ დღეებში გამარჯვების მოლოდინი გვაქვს მიკოლაევში უსაფრთხოების კუთხით. ნამდვილად არის კითხვები ოდესის მიმართულებით გადაადგილება კი ისევ შესაძლებელია. ვერ გიპასუხებთ გაგრძელდება თუ არა მიკოლაევის ოკუპაცია, თუმცა მასობრივი ევაკუაცია არ მიდის, ვისაც აქვს სურვილი. მოქალაქეები მიდიან ოდესის მიმართულებით, რაც უფრო უსაფრთხოდ ითვლება. Mikolaevis, სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მაღალჩინო ხელმძღვანელის პირველ მოადგილესთან ჩვენ ბუნებრივია ვისაუბრეთ ასევე საქართველოსთან დაკავშირებით. Მან კიდევ ერთხელ გამოუცხადა და გადაუხადა მადლობა საქართველოს იმ მხარდაჭერისთვის, რასაც ომის დაწყების დღიდან იჩენს ჩვენი ქვეყანა უკრაინის მიმართ. Საქართველოს ძალიან დიდი მადლობა. Მადლობა ყველას, ვინც გვეხმარება რთულ დროს. Საქართველო და ასევე სხვა ქვეყნები გვეხმარებიან, რომ ყარად ვიდგეთ. Ბევრად მძიმე მდგომარეობა გვექნებოდა, რომ არ გვეხმარებოდნენ. Გვესმის, რომ ომი და ოკუპაცია არ არის გამოსავალი. Კიდევ ერთხელ მადლობა დახმარებისთვის. Რა შეეხება ქალაქის ცენტრში არსებულ ვითარებას, როდესაც ჩვენ ჩამოვედით ქალაქში ორი დღის წინ, მე გიყვებოდით, რომ ძალიან ბევრი ბლოკპოსტი ხვდებოდა თითქმის ყველა ქუჩაზე და ძალიან ახლო პერიმეტრებში, თუმცა დღეს შევნიშნეთ, რომ ამ ბლოკპოსტების უმრავლესობა თითქმის მოხსნილია დღეს ქალაქ მიკოლაევში და როგორც აქ უკრაინელმა სამხედროებმა და ბუნებრივია ამას კამერის წინ არ გვეუბნებიან, გვითხრეს, რომ ძირითადი ძალა უკვე გარეუბნებშია გადაყვანილი. Anili ასევე მნიშვნელოვანი დღე იყო იმ ხრივაც, რომ შევნიშნეთ, რომ ჯიხურების ის ნაწილი, რომელიც ჯერ კიდევ ღია იყო ქალაქში, მათი უმრავლესობა დღეს უკვე დაიკეტა. Ასევე მოქალაქეები გვიყვებიან იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეულ პროდუქტებზე უკვე არის დეფიციტი, თუმცა საკვების პრობლემა ჯერჯერობით ქალაქში არ დგას. Ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ პირველადი აუცილებელი პროდუქტი გვქონდეს. Ერთ ადამიანზე 2 კილო შაქარს გვაძლევენ, ყიდლობთ ფქვილს, მარილს. Საკვების პრობლემა აქ არა. Მე და ჩემი ოჯახი ქალაქის შემოსასვლელიდან ცენტრში გადმოვედით, იქ საკვები პროდუქტის დეფიციტი იყო. Გამუდმებით ისროდნენ. Აქ შედარებით სიმშვიდეა. Მაღაზიებში დიდი რიგებია ხალხს, დიდხანს დგომის ეშინია, თუმცა დიდი დეფიციტი პროდუქტების მაინც არა. Ადგილობრივი ხელისუფლება ზრუნავს მოსახლეობაზე, მადლობა მათ ამისთვის. Პროდუქტები ზოგ მაღაზიაში გაძვირდა, ზოგში არა. Არც ისე დიდი დეფიციტია საკვების. Მაგალითად, ფაფა ვიპოვე, მაკარონიც, მაგრამ ეს ხომ ნორმალურია დაბომბვის და არსებული მდგომარეობის პარალელურად. Ucrainis, მთელ ტერიტორიაზე sunt რაღაც 20 წუთში უკვე დაიწყება კომენდანტის საათი. Დღეს ჩვენ დილით გვესმოდა განგაშის გამართხილებელი ხმები, თუმცა მთელი დღის განმავლობაში ჩვენ ეს განგაშის ხმები უკვე აღარ გამეორებულა, აღარ გაგვიგია. ჩვენ რჩებით ქალაქ მიკოლაევში და მოვლენათა განვითარების შესახებ ბუნებრივია შემდგომ დღეებშიც მოგაწვდით დეტალურ ინფორმაციას. Დიდი მადლობა რუსა, ეს რუსა შელია იყო ჩვენი გადამღები ჯგუფი, რუსა შელიას და გოგა წულაიას შემადგენლობით კვლავ რჩებიან მიკოლაევში და დიდი მადლობა თქვენ თქვენი სამსახურისათვის თავებს დაუფრთხილდით. Სამხედრო პოზიციებთან დაკავშირებით, ბოლო გასული დღეების განმავლობაში რამე განსაკუთრებული ცვლილება არ მომხდარა, როგორც ვიცით, უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა 3-4 ვერტმფრენი ერთი თვითმფრინავი და რაკეტა ჩამოაგდო რუსული არმია კვლავ მარიუპოლის აღებას ცდილობს, თუმცა უშედეგოდ და პეტაგოზე დაყრდნობით ვრცელდება ცნობა, რომ ომის დაწყებიდან დღემდე რუსებმა სხვადასხვა ტიპის 900-ზე მეტი რაკეტა გამოიყენეს. ოკუპანტის მოქმედებები სულ უფრო მეტად ხდება გაურკვეველი და განურჩეველი. გიორგი ცხვიტავა გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, ეს მეორე შემთხვევა არის უკვე, როცა დედაქალაქში კომენდანტის საათი ამოქმედდება. რას უკავშირდება ეს გადაწყვეტილება? გამარჯობა ხატია, მეორე შემთხვევა, როცა გრძელვადიანად ამოქმედდება კომენდანტის საათი. პირველად ამოქმედდა 3 დღის განმავლობაში, პარასკევიდან ორშაბათი დილის ჩათვლით.
და დასრულდა მაშინ პირველ მარტში, შესაბამისად სამი დღით ადრე დაიწყო, ეს უკავშირდებოდა სადივერსიო ჯგუფების გამოვლენას და საკმაოდ დაძაბულ ვითარებას უშუალოდ უკრაინის დედაქალაქ კიევში მსგავსად წინა შემთხვევისა, ამ საღამოსაც იწყება კომენდანტის საათი იმდაგვარად, რომ ორი დღეღამის განმავლობაში გაგრძელდება ის, სწორედ იმისათვის, რომ აღიკვეთოს შემოტევა ქალაქში, აღიკვეთოს დივერსიული ჯგუფების გადაადგილება და კიევი იყოს მეტნაკლებად უსაფრთხო დაცული, კიევის მოსახლეობა ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები, ვინც უკრაინის დედაქალაქში განაგრძობენ ცხოვრებას და განაგრძობენ ესე იგი უკრაინის დედაქალაქის დაცვას და დაცვის ოპერაციას. მოგეხსენებათ, რომ დღეს დილითაც იყო კიევის მიდამოებში დაბომბვა, სამწუხაროდ ჩვენი კოლეგები შეეწირნენ ამ დაბომბვას კიევში, ფოქსის გადამღები ჯგუფის ერთ-ერთი ოპერატორი გარდაიცვალა და ასევე გარდაიცვალა მათი პროდიუსერი. Საკმაოდ ძიმე მდგომარეობა იყო კიევის ჩრდილოეთ მიმართულებით, ასევე ძიმე მდგომარეობა იყო მაგალითად ხარკოვის მიმართულებით, სადაც წუხა მთელი ღამის განმავლობაში დაახლოებით 65-ჯერ დაიბომბა ქალაქის მისადგომები. კვლავაც რჩება კრიტიკულად, კრიტიკული ვითარება უშუალოდ ქალაქ მარიუპოლში, იყო მცდელობა, რომ გამოეყვანათ გარკვეული ნაწილი მშვიდობიანი მოქალაქეებისა და რაღაცა ნაწილი, მცირედი ნაწილის გამოყვანა მოხერხდა, თუმცა ქალაქში კვლავაც რჩება მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი, რომელთა ევაკუაცია ასე მარტივად ვერ ხორციელდება. იქაც მუშაობს რუსული პროპაგანდა და რუსული პროპაგანდა ცდილობს, რომ გამოიყვანოს მის მხარეს არსებული მოსახლეობა და გადაანაწილოს მაგალითად არაღიარებულ დონეცკის სახალხო რესპუბლიკაში, ან თუნდაც როსტოვის მიმართულებით გადაიყვანოს ისინი. ნაწილი რჩება კვლავაც სარდაფებში და იქ განაგრძობს ასე ვთქვათ თავშესაფრებში ცხოვრებას. რაც შეეხება მთლიან მდგომარეობას და ზოგადად შეფასებას, მეოცე დღეს სრულდება რუსეთის ფართო მასშტაბიანი ომისა უკრაინაში და რა შედეგითაც არ უნდა დასრულდეს ეს ომი. ის უკვე გახდა ყველაზე მსხვილი კონვენციური შეიარაღებული აგრესია ევროპის კონტინენტზე მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ. თავად უკრაინისა და დასავლეთისთვის ეს არის უზარმაზარი გამოწვევა და უზარმაზარი საფრთხე. რაც შეეხება მდგომარეობას უშუალოდ დასავლეთ უკრაინაში, ჩვენ ახლა ქალაქ ლვოვში ვიმყოფებით და ქალაქი ლვოვი გამორჩეული არის იმით, რომ ლვოვის ცენტრი შუაგული არის იუნესკოს ძეგლი, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და აბსოლუტურად ყველა სკულპტურა იქნება თუ ღირსშესანიშნავი ქანდაკება ქალაქისა ამჟამად იფუთება იმისთვის, რომ არ შეეხოს ომის ტალღა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მაგალითად ლვოვის ოლქის გუბერნატორის და ქალაქის მერის განცხადებები ამასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენთან საუბარში გააკეთეს. Во Львове и в Украине один დღეს ლვოვსა და უკრაინაში ერთნაირი ვითარებაა, რადგან ყოველას გვიტევენ. ყოველდღე იღუპებიან ადამიანები. უმეტესობა, ვისაც რუსი აგრესორი კლავს, მშვიდობიანი მოსახლეობაა. ესაა ქალები და ბავშვები. ლვოვი დღეს ყველაზე დიდი ცენტრია მსოფლიოში, რომელიც დევნილებს იღებს. ჩვენ უკვე 200,000 ადამიანი ყავს ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა რეგიონიდან. ორი დღის წინ აქ ლვოვის ოლქში თავდასხმის სამიზნე გახდა ცენტრი მირო. ეს ადგილი ლვოვიდან 40 კილომეტრში და პოლონეთის საზღვრიდან 20 კილომეტრშია. ამ პოლონეთში დიდი შეშფოთება გამოიწვია, რადგან ყოველ ხდება, რომ ომი უკვე ევროკავშირისა და ნატოს საზღვრებს უახლოვდება. პოლიტიკოსებმა უნდა გაიგონ, რომ უფრო მეტი სამხედრო დახმარება გვესაჭიროება. ლვოვი უკრაინის კულტურული დედაქალაქია. ამიტომ ვცდილობთ ღირსშესანიშნაობების დამალვას, ვცდილობთ დაცვას. ამასთან ვაძლიერებთ ტერიტორიულ თავდაცვას. დღეს ყველა ფლანგი მნიშვნელოვანია. ახლა ჩვენი სამხედროები იბრძვიან მარიუპოლში, ხარკოვში. დღეს 100,000 მამაკაცი დაბრუნდა უკრაინაში და ისინი სამშობლოს დასაცავად მიდიან. ჩვენ სხვა სამშობლო არ გვაქვს. უკრაინა უნდა დავიცვათ და ჩვენ გავიმარჯვებთ. ლვოვზე დარტყმები ომის პირველსავე დღეს განხორციელდა, თუმცა მაშინ იერიში ოლქში განთავსებულ სამხედრო ბაზებზე იყო მიტანილი. გუშინ კი თავდასხმა უსაფრთხოების ცენტრზე მოხდა, ევროპიდან 20 კილომეტრში. ვფიქრობ, ეს იყო ცივილიზებულ სამყაროზე თავდასხმა, რითაც რუსეთი იმის დემონსტრირებას ახდენს, რომ მათ არაფერი ანაყოლებთ. ისინი ბომბავენ ქალებს და ბავშვებს. ჩვენი მიზანია, რომ ადამიანებმა ლვოვში თავი უსაფრთხოდ იგრძნონ. ჩვენ ერთგვარი ჰაბი ვართ მათთვის, ვინც ომს თავი დააღწიეს. ჩვენ ვაძლიერებთ თავდაცვას. 20,000-ზე მეტი ადამიანი წერა მოხალისედ, რომ დაიცვას ბავშვები და ქალები. დიდი მადლობა საქართველოს ჰუმანიტარული დახმარებისთვის. მადლობა ხალხს, რომელიც მხარს გვიჭერს. საქართველო მხარს გვიჭერს არამხოლოდ სიტყვიერად, არამედ ტონობით, სურსათითა და პირველადი საჭიროების ნივთებით. მადლობა, რომ შეგიძლიათ მიიღოთ ომისგან დაზარალებული ბავშვები.
Mașase, meuce, dre, sruldeba, arsebops, carcoli, molodini, misia tu rogor, se izleba gaixna, squanzi, es molodini, uka, șirdeba, pirva, drichi, ruseti, federații, ciarebis, gadeci, gupebis, proces, romelit, sahezia, tats hadia, rom, coila poziția, ze, prontism, tels, hazem, im dinare, obs, ucraini, șeia, rebulizale, bismir, taudat, uitis, gude, bisgama greba, titonat, gadeci, gupebis, procesi, ușol, ucraini, șeia, rebulizale, psi, ta, arsebops, molodini, misa, tu rogor, gan, ვითარდება ეს ყველაფერი რა პირობებზე მოხდება დაზავება, იმიტომ რომ შეწყდეს სისხლის ზღვა და შეწყდეს მშვიდობიანი მოქალაქეების სიკვდილი. დიდი მადლობა გიორგი ცხვიდავას, იმედის სამხედრო მიმხილველი გვერდდებოდა ლვოვიდან. Da reclamii შემდეგ, რამდენიმე წუთში ნახავთ ეტროულად სხვადასხვა ქალაქში ჩატარებული სპეცოპერაცია და დაკავებული ნარკორეალიზატორები. 19 წელი მაყურებლისთვის და რეიტინგების ლიდერი ტელეკომპანია იმედი იუბილარია. Cronica Sotsadze, Rusetma unda datobos Ucrainis teritoria dasrulos uazro gaumartlebeli da brutaluri omi, romelmats moitana tanjua da dangria Ucraina. NATO mzadaris teritoriis titueuli santimetris dasatsavat zem kveqnebshi atskhadebs generaluri mdivani. Jens Stoltenbergi khval tavdatsvis sagangebo ministerials gauzgveba Bryusselshi. Sxdomaze miitsvias da sitqvit gamoa sakartvelos tavdatsvis ministrits. Ketevan Kardava Bryusselidan. Მოგესალმებით, ძალიან მკაცრი გაფრთხილება თავდაცვის მინისტერიალამდე ერთი დღით ადრე მოსკოვის და ვლადიმერ პუტინის მისამართით. გენერალურმა მდივანმა 30 წევრი სახელმწიფოს სახელით ვლადიმერ პუტინს მოუწოდა და გააფრთხილა მოსკოვი, რომ არ გამოიყენოს ქიმიური ან ბიოლოგიური იარაღი უკრაინაში. იენს სტოლტენბერგმა თქვა, რომ სამწუხაროდ ყველასთვის გამართლდა ყველა პროგნოზი, რომელსაც აკეთებდნენ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ომის დაწყებამდე. Როგორც ჯარის მობილიზაციაზე, ასევე პუტინის გეგმებზე დაენგრია უკრაინა. Მისი ამოცანა არა მარტო უკრაინა გაასწოროს მიწასთან, არამედ შეცვალოს ხელისუფლება უკრაინაში და არის ძალიან დიდი რისკი იმის, რომ მან გამოიყენოს ქიმიური ან ბიოლოგიური იარაღი. გენერალურმა მდივანმა დღეს პრესკონფერენციაზე ახსენა სირია. Შეგახსენებთ, რომ სირიაში გამოიყენეს ეგრეთ წოდებული ზარინი, ნერვული გაზი, ზუსტი ცნობები დაღუპულ ის შესახებ დღემდე არ არის, მაგრამ საუბარია, რომ გარდაიცვალა 2000-მდე ადამიანი და მათ შორის იყო 426 ბავშვი. Თვეების განმავლობაში ჩვენ გამოვააშკარავეთ რუსეთის ტყუილების გრძელი სია. Ისინი ამტკიცებენ, რომ უკრაინაში შეჭრას არ გეგმავდნენ, მაგრამ მათ ეს გააკეთეს. Ისინი ამტკიცებდნენ, რომ სამხედრო ძალები გაჰყავდათ, თუმცა მეტი გაგზავნეს. Ისინი ამტკიცებდნენ, რომ მოქალაქეებს იცავდნენ, ამის ნაცვლად კი ხოცავენ მშვიდობიან მოქალაქეებს. Ახლა ისინი აბსურდულ ბრალდებას აჟღერებენ ბიოლოგიური ლაბორატორიების და ქიმიური იარაღის შესახებ უკრაინაში. Ეს კიდევ ერთი სიცრუეა. Ჩვენ შეშფოთებული ვართ, რადგან რუსეთს თავად შეუძლია გამოიყენოს ქიმიური იარაღი. Ქიმიური იარაღის გამოყენება დაარღვევს საერთაშორისო კანონმდებლობას. Მოუწოდებთ მთელი სიმკაცრით რუსეთს გაიყვანოს ჯარები უკრაინიდან, მაგრამ განსაკუთრებით არ გამოიყენოს ქიმიური იარაღი. Ამის გამოცდილება გვაქვს, რუსეთმა გამოიყენა ქიმიური აგენტი პოლიტიკური ოპონენტების ლიკვიდაციისთვის. ეხმარებოდა პუტინი ასადის რეჟიმს სირიაში, სადაც რამდენჯერმე მოხდა ქიმიური იარაღის გამოყენება. Ძალიან ყურადღებით ვართ. მათ შეიძლება დადონ წინაპირობა თავის გასამართლებლად. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა და ლიდერმა ძალიან მკაფიოდ თქვეს, რომ თუ პუტინი გამოიყენებს ქიმიური იარაღს, ძალიან ძვირად დაუჯდება ეს ნაბიჯი. Სხდომაზე შემოგვიერთდებიან უკრაინის თავდაცვის მინისტრი ოლექსეი რეზნიკოვი და ჩვენი ძველი პარტნიორები: საქართველო, ფინეთი, შვედეთი და ევროკავშირი. ნატოს მოკავშირეებმა 10000-ობით უკრაინელი ჯარისკაცი გაწვრთნეს. Ბევრი მათგანი ახლა ფრონტის ხაზზე იბრძვის. მოკავშირეებს ასევე მიეწოდებათ მნიშვნელოვანი ოდენობით კრიტიკული აღჭურვილობა. Მათ შორის ტანკსაწინააღმდეგო და საჰაერო თავდაცვის იარაღები, დრონები, საბრძოლო მასალა და საწვავი. Ეს წვრთნა და აღჭურვილობა ეხმარება უკრაინას თავის დაცვაში. Generalurma მდივანმა განაცხადა, რომ ნატო კვლავ რჩება იმ პოზიციაზე, რომ კონფლიქტის მხარე არ იყოს და არ განათავსოს არც თვითფრინავები და არც ხმელეთზე ნატოს ჯარები უკრაინაში, მაგრამ იენს სტოლტენბერგი ამბობს, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი არის მზა დაიცვას მისი წევრი სახელმწიფოების ტერიტორიის თითოეული სანტიმეტრი. როდესაც საუმარი მოქმედებებია, ამბობს გენერალური მდივანი, საჰაერო სივრცე არის დაუცვას
მცველი და ამიტომ წევრ სახელმწიფოებში არის გაძლიერებული მონიტორინგი, გაძლიერებულია საჰაერო სივრცის დაცვა განსაკუთრებით მოსაზღვრე სახელმწიფოებში უკრაინის და კიდევ ერთი გაფრთხილება რომ არ გაბედოს ვლადიმერ პუტინმა ძალის გამოყენება ნატოს წევრი ქვეყნების მისამართით. NATO's core task is to protect. Ჩვენი თავდაცვის გეგმები ავამაღლეთ, მზადყოფნა და პირველად განვათავსეთ ნატოს საპასუხო ძალები კოლექტიური თავდაცვისთვის. ამჟამად ალიანსის მასშტაბით ასობით ათასი სამხედრო უმაღლეს დონეზე მზადყოფნაშია. 100,000 ამერიკელი ჯარისკაცია ევროპაში და დაახლოებით 40,000 ჯარისკაცი ალიანსის აღმოსავლეთ ნაწილში. მათ ამაგრებს საჰაერო და საზღვაო ძალები. ამერიკის შეერთებული შტატები ამჟამად აგზავნის პატრიოტის ბატარეებს პოლონეთში, ხოლო გერმანია და ნიდერლანდები ასევე ათავსებენ პატრიოტებს სლოვაკეთში. ეს არის უტყუარი გზავნილი რომ თავდასხმას ერთ მოკავშირეზე მოყვება გადამწყვეტი პასუხი მთელი ალიანსისგან. რუსეთის შეჭრა უკრაინაში და მისი სამხედრო ინტეგრაცია ბელარუსთან ქმნის ახალ უსაფრთხოების რეალობას ევროპის კონტინენტზე. ჩვენ გვჭირდება ნატოს სამხედრო პოზიციონირება ამ ახალ რეალობაში. განვიხილავთ საჰაერო და საზღვაო განლაგების მნიშვნელოვან ზრდას, ჩვენი ინტეგრირებული საჰაერო და სარაკეტო თავდაცვის გაძლიერებას, ჩვენი კიბერ თავდაცვის გაძლიერებას და უფრო და უფრო ფართომასშტაბიანი წვრთნების ჩატარებას. უნდა გავაკეთოთ უფრო მეტი და მეტი ინვესტიცია ხორციელოთ, რათა დავიცვათ მშვიდობა ღირებულებები ამ კრიტიკულ დროს. 15 წუთის წინ ევროპულ საბჭოში დაგვიდასტურეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბრიუსელში მომავალ კვირას ჩამოდის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და ესწრება ევროკავშირის სამიტს, რომელიც გაიმართება ბელგიის დედაქალაქში 24-25 მარტს. არ არის გამორიცხული, რომ ნატოში საგანგებო სამიტი დაინიშნოს, ნატოს სამიტს გულისხმობს და ვინაიდან აქ იქნება გენერალურ მდივანთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და შესაძლოა მოკავშირებმა ეს შესაძლებლობა გამოიყენონ. მადლობა კეთი კეთევან ქარდავა საუბრობდა ბრიუსელიდან. მასშტაბური სპეცოპერაცია თბილისსა და რეგიონებში ნარკოდანაშაულისათვის 22 ადამიანია დაპატიმრებული, მათ შორის 17 ნარკო რეალიზატორი. მათ ბრალი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა გასაღება შეედება. დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. 22 დაკავებული და მათ შორის 17 ნარკორეალიზატორი. ეს ბოლო დროის ყველაზე მასშტაბური სპეცოპერაცია, რომლის შედეგადაც თბილისსა და რეგიონებში რამდენიმე ნარკოსქემა გაიხსნა. უპრეცედენტო ფაქტი მოხდა ფონიჭალის დასახლებაში, სადაც საგამოძიებო მოქმედებების დროს ნარკოდანაშაულის ბრალდებით მამასთან ერთად 14 წლის მოზარდიც დააკავეს. უკანონო საქმიანობაში სავარაუდოდ ოჯახის წევრთან ერთად იყო ჩართული. მათი უფლება და მცველი მედიასთან ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს. სპეცოპერაციები რამდენიმე ლოკაციაზე პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობდა. მანამდე კი სამართალდამცველებმა ბრალდებულებისგან ეგრეთ წოდებული საკონტროლო შესყიდვები განახორციელეს. პირადი ავტომობილებისა და სახლების ჩხრეკისას ამოღებულ ნარკოტიკულ საშუალებებთან ერთად ეს აუდიო და ვიდეო მასალები საქმის წარმოებისას ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება იქნება. ფონიჭალის დასახლებაში კამერების გამოჩენისას ტრადიციულად არაფერს ამბობენ და მასშტაბური სპეცოპერაციის შესახებ დეტალებზე ბრალდებულთა უფლებადამცველების მხოლოდ მცირე ნაწილი საუბრობს. იგი სხვა ტავარ დამოკიდებულებთან ერთად მკიდურობდა ამ ტავარსა, მე ინაწილებდნენ ამ ტავის დოზებს და იღებულობდნენ ნარკოტიკურ საშუალებებს. ანუ თქვენი ინფორმაციით თქვენი დაცვის ქვეშ მყოფი იყო მომხმარებელი? მომხმარებელია, დიახ. სავარაუდოდ გასაღებასაც ეძავებიან და გასაღებაზე ჩანაწერი გვაქვს, ზუსტად ვერ გეტყვით კონდებად არ მინახია. გარდა ნარკორეალიზატორებისა, სამართალდამცველებმა დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობის ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვისთვის 5 ადამიანი დააკავეს. ამოღებულია რამდენიმე ათეულ შეკრად დაფასოებული სხვადასხვა უკანონო ნარკოტიკული ნივთიერება. 22 დაკავებულ შორის 4 ქალია. დაკავებული ხართ მოსამართლის განჩინების საფუძველზე. ფრენკა ადვოკატის პოზიციის უფლება. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვის და გასაღების ფაქტებზე მიმდინარეობს. შესაძლოა ბრალდებულ პირთა წრე კიდევ გაიზარდოს. ტელეკომპანია იმედი იუბილარია. ჩვენ 2003 წლის 15 მარტიდან მაუწყებლობთ. ბადრი პატარკაციშვილის მიერ დაფუძნებული ტელევიზია ერთ-ერთი ყველაზე სანდო და რეიტინგული არხია ქართულ ტელეთუ რადიო სივრცეში. დღეს 19 წლის ტელევიზიამ იმედელებისგან ბევრი გზავნილიც მიიღო. სანდო ინფორმაციის წყარო და სტაბილურობის გარანტი. 19 წლის ტელევიზიამ დღეს ბევრი გზავნილი მიიღო. ეს არის იმედი, რომელიც
Ასე გაჩნდა იმედი 19 წლის წინ. Არხი, რომელიც ქართულ სატელევიზიო სივრცეში ბევრი ადამიანის ისტორიის ნაწილად იქცა. Მინდა მოგილოცოთ ეს დაბადების დღე, მისი დამფუძნებელი ვადე ბადრაკაჩვილი. Ძალიან ცუდია, რომ ვადე არ არის ცოცხალი. რაღაც ამბავს შეიძლება ითქვას, რომ გადაყვა ამ იმედს. Იმიტომ რომ მისთვის ეს იმედი იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ იყო მომენტი, როცა მას რკინიგზასაც კი უცვლიდნენ ამ იმედში, საქართველოს რკინიგზას, ამ უზარმაზარ კომპანიაზე. მან ამაზე უარი თქვა, იმიტომ რომ მე კარგად მახსოვს, სადაც ვიჯექი და ამ თემაზე ვლაპარაკობით, მითხრა, რომ ეს რო გავაკეთო, მე ჩემ ხალხს თვალებში როგორ შევხედო. მას ეს როლი ძალიან კარგად ესმოდა, დამოუკიდებელი ტელევიზიის როლი და რა ვიცი, მე იმედი მაქვს, ჩვენ ამას ვინარჩუნებ და ალბათ იამაყებდა დღესო შეხედოთ, რასაც თქვენ აკეთებთ იმედის. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. Სახელი სიმბოლური აღმოჩნდა. Იმედის დარბევა, იმედის დაკარგვა და დაბრუნება. დაარსების დღიდან ქვეყანაში განვითარებულმა პროცესებმა იმედის ბედი არაერთხელ განსაზღვრა. Თავისი ისტორიის არქივს 19 წლის იმედი ამ წუთებშიც მიმდინარე მოვლენების კვალდაკვალ წერს. ამ მოვლენათა ეპიცენტრში მაჯისცემას ქრონიკის გუნდი ყოველდღე თქვენთან ერთად ითვლის. უხილავ მტერთან მსოფლიო პანდემიასთან ბრძოლა ახლა ნამდვილმა ომმა ჩაანაცვლა. საგანგებო რეჟიმმა საინფორმაციო სამსახურის დღის წესრიგი შეცვალა. Მუშაობის გრაფიკი შეგვეცვალა იმ მხრივ, რომ უკვე მუშაობთ 7 დღე 24 საათის განმავლობაში. დაღლილები ვართ, მაგრამ 19 წლიანი მუშაობის შემდეგ მინდა ვთქვა, რომ იმედი ისევ იქდგას, როგორიც იყო დაბადების დღეს, მოვლენების ეპიცენტრში. საინფორმაციო სპეციფიკა მოითხოვს ჩვენგან ზოგადად ძალიან დიდ რესურსს, შრომის უდიდეს რესურსს. ჯერ იყო პანდემია, აი მე-20 დღე არის დღეს. ვაშუქებთ სწორედ აი უკრაინის ამბებს, ომის ამბებს, ძალიან ძიმე ამბებს. თქვენი ნდობა თითოეულ იმედელს განსაკუთრებულ პასუხისმგებლობას აკისრებს. იმედის ტელევიზიას ამ ლოგოს ქვეშ დღემდე ქვეყნის მთავარი მონოპოლარის დაცვის სადარაჯოზე მდგომი ადამიანები ქმნიან. აქაურობასთან ყოველას იმედის დიდ ოჯახში გატარებული თავისი წლები აკავშირებს. ამარხის ნდობის მაჩვენებლები და ყურებადობის მაჩვენებლები ყოველწლიურად რომ მზარდია, მე ვფიქრობ, რომ ამ ტელევიზიის შესახებ ყველაფერს ამბობს და ამას თუ დავუმატებთ, რომ აქ იმედია, მგონი სათქმელიც აღარაფერია. იმედის 19 წლიდან 9 წელი არის ჩემი და შეიძლება თამთქვა, რომ ამ წლების განმავლობაში მე და იმედი ერთად გავიზარდეთ და ვაგრძელებთ ზრდას. იმედი ჩემთვის არის ცხოვრების 12 გიჟური წელი, 20 წელი აქ და ეს არის ის, რომ მე გავიზარდე ყველაზე რეიტინგულ ტელევიზიაში და იმედი მაქვს, რომ ის ყოველთვის იქნება ხალხის იმედი, ამისი ნამდვილად მჯერა. მთელი კვირის განმავლობაში იმედის ბადეს რეიტინგული გასართობით და შემეცნებითი გადაცემებით დატვირთული ეთერი ავსებს. ყველა სატელევიზიო კატეგორიაში იმედი ლიდერობას ართმობს. ამ სეზონის განმავლობაში არხი თავის ერთგულ მაყურებელს ახალი მეგაპროექტების სახით ბევრ სიახლეს უმზადებს. გვაქვს არნახული რეიტინგები ყველა მიმართულებით და როდესაც ამბობენ რა არის ამის მიზეზი და საიდუმლო ძალიან მარტივი ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. ჩვენ არასოდეს არ ვატყუებთ ჩვენს ტელემაყურებელს. ამარხს აქვს რაღაც განსაკუთრებული ძალა. რამდენჯერაც გააჩუმეს, რამდენჯერაც დაიხურა, იმდენჯერ წელი წამოიდგა, დადგა ფეხზე და დადო შედეგი. და ეს შედეგი არის პირველობა. მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც იმედი შექმნა, ვინც იმედში დღეს მუშაობს. გილოცავთ კიდევ ერთხელ, წარმატებას გისურვებთ. მშვიდობა უკრაინაში, მშვიდობა რაც მთავარია ჩვენს ქვეყანაში. ტელევიზია, სადაც ნდობა და ერთგულება ორმხრივია, ამ წუთებშიც თქვენთან ერთად ახალი დროის ათვლას იწყებს. ეს ყველა ამბავს ტრადიციულად ნახავთ ვებგვერდზე იმედი ნიუს წერტილიჯი და დღის ბოლოს ახალ ამბებს ლევან კვატაშიძე წარმოგიდგენთ 23 საათსა და 24 წუთზე ქრონიკის სპეციალური გამოშვება. მანამდე კი სპორტის